8 წლის განმავლობაში ვცხოვრობთ უკვე აქ. ყავს 3 შვილი. რა თქმა უნდა, 2-3 წლის ასაკის ბავშვისთვის საჭირო არის უკვე სანამ სკოლაში მივალთ მანამდენი აღზრდა, შემდეგ სკოლაში აღზრდა და ამის გამო მოგვიწია ჩვენ ბაკურიანში ვცხოვრობთ. 3-4 წლიდან უკვე ბავშვები წავიყვანე. უფროსი 7 წლის არის ახლა. აი ზამთრის პერიოდში განსაკუთრებით, როცა ძალიან წვიმა, თოვლია და აი გზა არის გაუსაძლისი, ფაქტიურად წარმოუდგენელია. კიდე უსაფრთხოების დაცულები არ ვართ. ბავშვს რამე შეიძლება დაემართოს, ან მაღალი სიცხე, ან რამე, თუნდაც ღამის პერიოდში, ან დღის პერიოდში და სასწრაფო დახმარება არის აი ძალიან რთული მოსვლა. ქონდა შემთხვევა, 2 წლის ნახევრის მყავდა შვილი და დაჭირდა, მაღალი სიცხე ქონდა, თურმე ბრმანაწლავის შეტევა ქონია და სანამ სასწრაფო ვერ ამოვიდა, ჩვენ ნახევარ გზამდე მივიყვანეთ და აი ღმერთის წყალობით გადავჭით. გვიქმნის ძალიან დიდ გაუსაძლისობას, რომ ყოველ დღე დაწვევი და ფიქრობ, რომ აი ხვალ როგორ იქნება, გავძლებ, რომ ვიყო, იქნება ვერ გავძლო და აი ჩემი მეუღლე ხანაკეთ არის, ხანიკით არის, აქ იქნება, იქ ვჭირდებით, იქ იქნება, აქ ჭირდება, წნევა აწუხებთ ხანრა და ღამის პერიოდებში გამორბოდა ხოლმე, ქონია ზამთარში ეს შემთხვევა. წარმოიდგენთ 1 მეტრი თოვლი როა ახლა და ზოგჯერ მანქანას დაუტოვია და ფეხით წამოსულა ხოლმე, რომ წამლები მოაწოდოს მშობლებს. Thank you.